So the first of the heavyweight semi-finals starts with the Georgian Tahriel Shariakadze. Tbilisi მიმდინარეობდა ევროპის ჩემპიონატი ჭაბუკ მოკრივეთა შორის, სადაც მონაწილეობდა საქართველოს ნაკრების წევრი სესტაფონელი ტარიელ შარიკაძე, რომელიც 2019 წლის მოსწავლე მოკრივეთა შორის ჩემპიონია. აღნიშნულ ჩემპიონატში ტარიელ სამი ბრძოლის ჩატარება მოუხდა. მესამე ნახევარფინალის ორთა ბრძოლა მცირე უპირატესობით დათმო მოქმედ ევროპის რუს ჩემპიონთან და ბრინჯაოს მედალს აღჭირდა. Როგორც მისი მწვრთნელი გოგა გოგოლიძე ჩვენთან სატელეფონო საუბარში ამბობს, ეს იყო ისტორიული შედეგი. Europäische Championate Sami Bezola, Taidan at Evel, Etapse Pirwell at Shochtit, Moldovel Mokrives, Tarilma, Viola Gatalaha is Barrieri, Shemdel Shochtit, Dalian, Dier, Belarus Mokrives, Samalitsi Hoy, Kerti Pregnant, Europäische Championate, Titulis Pizda, Dalian Tulor Tanzonashi, Tatom Shazuda, Amarsam, Belarus Mokrive. Შემდეგ უკვე ჩვენ გადავედით ნახევარფინალში და ნახევარფინალში იყო ძალიან ძლიერი ისევე რუსი მოკრივე, სადაც მცირე უპირატესობით, რუსის უპირატესობით ჩვენ დავმარცხდით და დავჯერდით ევროპის ჩემპიონატის ბრინჯაოს მედალს. Ну, შესანიშნავად ჩაატარა ესე რომ ვთქვათ, ტარიელმა მაქსიმუმი გააკეთა ამ ეტაპისთვის. ძალიან რთული კენჭისხრა შეხვდა ტატოს და რა თქმა უნდა, ну, ყოფილი ვარ, შეგვიძლია ცოტა მეტიც რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ეტაპზეც ეს მიღწევა ისტორიულია და ძალიან რთული ამასაც შემედლისად გაკეთება, თუნდაც ბრინჯაოსი და ძალიან მნიშვნელოვანი შედეგი გავაკეთეთ მაინც. შემოდგომიდან ტარიელ შარიკაძე უკვე ახალგაზრდულ ნაკრებში მოსახვედრად გააგრძელებს შეხვედრებს. კიდევ ერთი ზესტაფონელი მოკრივე, რევა სილაკაძე 10 აგვისტოდან მიემგზავრება ბოსნია-ჰერცეგოვინის დედაქალაქ სარაევოში, სადაც მონაწილეობას მიიღებს მოსწავლე მოკრივეთა შორის გამართულ ევროპის ჩემპიონატზე.